ჩვენ ახლა საუბარს გავაგრძელებთ უშუალოდ ჩვენ სტუდიაში, უკვე ჩვენ სტუმართან ერთად, როგორც მოგახსენებთ, ევრაზიის ინსტიტუტის დირექტორი გულბა ცხილაძეა ჩვენი გადაცემის სტუმარი. Ეხლა აი როგორც ახლა მიდის ეს ომი, ჩვენ მინდა რომ ამ რუსულ-ქართულ ურთიერთობების და ამ რუსულ ნატო ამერიკულ დაპირისპირებაზეც ვილაპარაკოთ. Თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა აი მას შემდეგ, რაც სევასტოპოლში დაიბომბა იქ ნავთობაზა, კიდევ ლიანდაგებიდან გადმოყარეს რაღაცა, ანუ შიგნით რუსეთისკენაც ხდება რაღაცა უკვე გარკვეული შეტევები. ეს ყველაფერი რამდენად კიდევ უფრო გაშლის ამ ომს და რა სახეს შეზნეს, მით უმეტეს ჩინეთის თავდაცვის მინისტრი იყო ახლახანს ჩასული უკრაინაში, ანუ რუსეთში. Რუსეთში, ხო. Ანუ აი ეს სევასტოპოლზე დარტყმა, იგივე აი ამ რუსულ ქალაქებზე იყო კიდე იქ შეტევები, არა უკრაინულზე, რუსულ ქალაქებზე. აი ეს რა ელფერ შეძენს ამომს, ანუ საითკენ წავა კიდე ომი? Რა შეეხება აი ამ ფაქტებს, ბოლო დროს მომხდარ ფაქტებს, რას თქვენ ჩამოთვალეთ, ეს არის ორი ნაწილად გავყოფ მე. ერთი არის ის, რომ მოხდა შეტევა უპილოტო საფრენი აპარატებით უკრაინიდან გამოშვებული რუსეთის ტერიტორიაზე, ეს ერთი, და მეორე ნაწილია ის, რომ თვითონ რუსეთის ტერიტორიაზე, რუსეთ შიგნით მოხდა საბოტაჟის ფაქტები. ეს ადრეც ყოფილა, არ არის ეს ძალიან მასშტაბური, მაგრამ მაინც არის. ერთი ორჯერ მცდელობა იყო ბელორუსიის ტერიტორიაზე, სწორედ რკინიგზაზე იქნა მიტანილი შეტევა, ლიანდაგების აფეთქება. ამ შემთხვევაში თუ სწორად მახსოვს, ბრიანსკის ოლქში იყო ეს, როდესაც რკინიგზიდან გადავიდა მატარებელი, ეს წარმატებული აღმოჩნდა, ისევე როგორც წარმატებული აღმოჩნდა ყირიმში განლაგებულ ნავთობაზაზე უპილოტო საფრენი აპარატით შეტევის მიტანა. Იყო ასეთი რამდენიმე ასევე ვოლგოგრადში და სხვა ადგილებში უფრო ადრე. ერთი მათგანი, ყველაზე ხმაურიანი, იყო ყირიმის ხიდის აფეთქების მცდელობა ტერორისტული აქტის ამ მომზადების შედეგად, რაშიც სხვათა შორის კვალის რაღაცა ნაწილი საქართველოშიც მოდის, იმიტომ რომ სომხეთის გავლით, სომხეთიდან საქართველოს გავლით წავიდა ეს მანქანა ქართული ნომრებით, რომელიც შემდეგ ააფეთქეს ყირიმის ხიძე. ასე რომ ეს არის დივერსიული ქმედებები, საბოტაჟი. დიახ, ეხლა ბელარუსის პრეზიდენტმა თქვა, რომ ბელარუსის ტერიტორიაზე გახშირდა დივერსანტების შემოსვლა. კი ბატონო, ეს ბუნებრივი მომენტია და მე ვიტყვი, იცით რა არის, რუსეთში არის უამრავი მოღალატე გამოსავლე, ჯერ კიდევ გამოვლინდა ბევრი, მაგრამ კიდე უფრო მეტი არის გამოსავლენი. ამას უნდა სტალინური მეთოდებით ბრძოლა. საკუთებით ლიბერალურ ფთაში. იყოს, გინდა ლიბერალური დავარქვათ, გინდა ვითომ შენიღბული რო არიან, ეს არის დასავლური. მოდი შე, ეხლა ამ შემთხვევაში იდეოლოგია ლიბერალური რა თქმა უნდა არის, მაგრამ ეს არის დასავლურეთის აგენტურა, რომელიც მათ ჯერ კიდე 90-იანი წლებიდან, თუ უფრო ადრიდან არა, შექმნეს, გააფართოვეს და სხვადასხვა კავშირები შეუქმნეს. ისინი ფრთხილად მოქმედებენ, მაქსიმალურად ფრთხილად. ის ორი ტერორისტული აქტი რომ მოხდა, როდესაც ჯერ ალექსანდრ დუგინის ქალიშვილი მოკლეს, შემდგომ ჟურნალისტი ტატარსკი რომ ააფეთქეს, ან ყველგან მიდის კვალი სად, შემსრულებელ ქალბატონებთან, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად ფსიქიკურად არანორმალურ ქალებთან, რომლებიც არ არიან შეურაცხადები, იმდონეზე ავადმყოფები არ არიან, მაგრამ არიან ავადმყოფები იმდონეზე, რომ ადამიანი მოკლან, რომელიც საერთოდ ძნელად შეიძლება ამოირჩიოს სამხედრო სამიზნედ. მაგრამ წარმოიდგინეთ თქვენ რა დონის ავადმყოფები არიან ფსიქიურად ისინი, ვინც ამას უკვეთავს მათ, ხო? ამ შემთხვევაში ხო ვლადლენ ტატარსკის აფეთქება ან დარია დუგინას აფეთქება არაფერს არ ცვლის ფრონტის ხაზს. და ლენინგრადში, მოსკოვში. დიახ, ხო, ეს არის ფსიქოლოგიური შეტევა რუსეთზე, მაგრამ მე ვიტყვი, ეს მეორე მხრივ არის ძალიან კარგი, ნუ ეს შეიძლება ისე ჟღერს ცოტა შემზარავად, მაგრამ მე რას გულისხმობ, იმ გაგებით არის კარგი, რომ რუსეთში კიდევ ბევრი მოღალატეა გამოსავლენი.
და კიდევ ვიმეორებ, ამას უნდა სტალინური მეთოდებით ბრძოლა. მე რა აპირებენ ამის გამოვლენას? მე ხლა არ ვიცი რას აპირებენ, მე არ ვარ რუსეთის ხელისუფლებაში და ვერ გეტყვით, ხო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს გამოსაფხიზლებლად და ის რომ ტონუში იყოს რუსეთი, ეს არის ამისთვის საჭირო, როგორც ჩანს საჭირო გახდა. იმიტომ რომ ესე არ შეიძლება, რომ იქ მოსკოვში ვინმე იყოს მშვიდად და იქ სადღაც რაღაც ხდებოდეს და ეს არ აისახოს რუსეთს, ეს არალოგიკური. ხშირად ეხა ადარებენ სტალინს, პუტინს, რაც ჩემთვის მიუვებელია, იმიტომ ეხა თქვენ წარმოგიდგენიათ ფაშისტულ გერმანიას, რო გაეკეთებინა ეგეთი დივერსია მოსკოვში, ანუ რომ მაგალითად რომელიღაცა სიტყვაზე, აი პოლიტბიუროს წევრის ოჯახის წევრი აეფეთქებინოთ მოსკოვში და ლენინგრადში. ალბათ შეიძლება რა მოყვებოდა ამას რეაქციას. ეხლა ლენინგრადში და მოსკოვში რო ტერაქტს ახორციელებს ვიღაცა, ეს უკვე საგანგაშო არის. რა თქმა უნდა, ახლა იქ იყო ეპიზოდები, თქვათ, შემდეგ უფრო უკრაინის ტერიტორიაზე ყველაზე ესეთი დიდი მიღწევა ჭყალებში უკრაინელი ნაციონალისტების, რომ გენერალი ვატუტინი რომ მოკლეს. მაშინაც იყო, მაგრამ ის იყო ტოტალური ომი და ამ ფარგლებში და ეს უკვე ღრმა ზურგში რომ ხდება ასეთი საბოტაჟი. რა თქმა უნდა, ეს საგანგაშოა, თუმცა კიდევ ვიმეორებ, რომ ეს არ არის იმდენად საგანგაშო, რომ ამის გამო ახლა რუსეთში რაღაცა საშინელება მოხდება, მაგრამ ყურადსაღებია და ამას თავის თავად ცხადი ახლა მე არ ვადარებ არც სტალინს, არც პუტინს ერთმანეთთან და ეს შედარებები თქვათ მოიკოჭლებს მთელი რიგი გარემოებების გამო, იმიტომ რომ სულ სხვა ისტორიული ეპოქაა, სხვა კონტექსტია, მაგრამ ის რომ ახლა პუტინისთვის ეს უცხო არ არის და მას ვერ დაუმალავენ ამ ფაქტებს, ესეც აშკარა არის და ამას მოყვება აუცილებლად გარკვეული რეაგირება და მე ვფიქრობ შედეგიანი რეაგირება მოყვება. ახლა თავად თვითონ თქვენ ახსენეთ, რომ დაიწყოს ეს გამოვლენა ამ ბოღალატებს. შეიძლება საერთოდ შესაძლოა სამამულო ომი დასრულდა. მთელი სამხედრო გარკვეული კოჰორტა მოხვდა აი ამ დიდი დარტყმის ქვეშ, იმიტომ რომ სტალინმა მაშინ როცა შუა ომი იყო და ომი მიმდინარეობდა, უარი თქვა ამ რეპრესიების განხორციელებით, რომ ხა ომის დროს ცოტა არ იყოს ამის განხორციელება, რომ იქ რაღაც წმენდები მომხდარიყო, ეს დააზიანებდა სიტუაციას. და სამამულო ომის მერე ბევრი გენერალი, ბევრი სამხედრო მიეცა პასუხისგებაში. ალბათ ამ ომის შემდეგაც იგივე სურათს ვიხილავ ჩვენს, იმიტომ რომ ფაქტია, რომ რაღაც საკმაოდ სერიოზული ჩავარდნები არის ამ ომის დროს. ეხლა კი ჩვენ ვამბობთ, რომ ეხლა რუსები წინ მიიწევენ, უკრაინელები იხევენ, მაგრამ მაინც რაღაცა საკმაოდ სერიოზული ხარვეზები არის. რა თქმა უნდა, ეს კიდევ ერთხელ მოწმობს სხვათაშორის იმას, რომ რუსეთი არ იყოს საომრად განწყობილი და მომართული. აი ახლა რო დებენ ბრალს რუსეთს იმაში, რომ აი რუსეთს უნდოდა ეს ომი თურმე. არ უნდოდა. სწორედ ამიტომ ეს მომზადებლობა ამით არის განპირობებული და ეს დროთა განმავლობაში ჯერ ნუ ერთ წელიწადზე ცოტა მეტი გავიდა, რაც ეს სამხედრო ოპერაცია დაიწყო და ამ სამხედრო ოპერაციის ფარგლებში შეიცვლება კიდევ ბევრი რამ, მე დარწმუნებული ვარ. გადაეწყობა რუსეთის ეკონომიკა უფრო მეტად სამხედრო ყაიდაზე. რაც თავარია, რუსეთის ეკონომიკამ გაუძლო ამ ზეწოლას, აი ეს იყო ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ ისე ხათიშვილ პუტინმა თქვა, მე არ მეგონა გაუძლებდა თქვა რომ თავიდან, მე არ მეგონა, ბევრს არ ეგონა, იმიტომ რომ თავად პუტინს არ ეგონა და ეხა იმიტომ რომ რუსეთი გახდა კაპიტალისტური მსოფლიოს ნაწილი, ხო, აი ამ საბაზრო ეკონომიკაში ჩართული და იგი არ იყო პირველ პოზიციებზე, ის არ იყო ფინანსურაძლი, ისე შეცდომა არისო თავისთავად ის რომ მაგალითად იგივე სამხედრო კომპონენტები, იგივე საავიაციო კომპონენტები, რომელსაც რუსეთი აწარმოებდა, დამოკიდებული იყო დასავლეთზე. ანუ შენ კი ომი არ იყო დაწყებული უკრაინასთან, მაგრამ შენ როდესაც გინარგი და მანამდეც ხო იყო დაპირისპირება, უნდა რა საომარი დასწრო. რამდენად ის იყო, აი რამდენად დიდი შეცდომა იყო, რომ შენ არა ომი თახარ დაპირისპირებული, მაგრამ ხარ დიპლომატიურად დაპირისპირებული ამ დასავლეთთან და იგივე ამ კომპონენტებს თვითონ ავების იქნება სამხედრო იქნება იღებ დასავლეთიდან. ანუ ეს არ გაწყვიტეს ამათმა თავი. იცით რა ეს არის, რომ დასავლეთმა ჩადო ასევე თავის ხრივ საკმაოდ დიდი ინვესტიციები დასავლურმა კომპანიებმა, კერძო სექტორმა რუსეთში, ისინი მიეჩვიენ რუსეთში ფულის კეთებას და შეიქმნა თან პლუს ამას, რაც თავარია, რუსეთი იყო და რჩება დღეს, რაც არ უნდა სანქციები დაადონ, იგი რჩება
energoșemțoelebis mtavar mimțodeblat, teli europistuis, da, ramarto europistuis. Șemoulitic zebit, Europa mai înscridulos, este stualt maxi Europa, romelic, uitom. Ratkma unda, Midis rusul în autobit vajorba. Ai am imedit rom, ai es urtier damok idebule bașeikna, aramarto ruseti, o da saulece damok idebule. Arame da sauletic gahta, rusece damok idebule, telric sakit hepsi. Da, amaze mainz uarit cu a da sauletma, șeizleba amasarelu da ruseti. Rom ase iolatit hoda da sauleti am ola perze uars, imitor octombrie va tehla ruavi hot Europis cu ernevi, gansa cu trebit Germania. Berboki, romelic are se saitut, mogoni liguaria, se roicot. Berboki su huti adamiani, am hela od hmos milionian Germania șo. Hoara vinaris, se sra vinaris, americii danaris, germanelia, imitor, holcem hoș, zalian gaunat lebeli adamiania, igi șet stobe, ai salome zurabișul, zro, uțune ben cartuls, berboki, ki de uaresia germanuși. Ara la paracos, magram, im den șet stomas ușueps. Aram holodis ro gramatica aicis tsuda. Aramet azrobrius. Azrebs khshirat aqalibebs shetsdomit zalian utsnaurat. Amkhalma tkva dia. Kartul khals damamshvidob. Amkhalma utkhra germanel khals ro me ar mainteresebs germanelebi ras itqvian. Sakhmtsipo interese. Me vambob ro unda chven qvelaperi da gavaketot ukrainisvis da ara pirdapir tkves, pirdapiri teksti. Da, თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც სახელმწიფოები თავიანთი თავის წინააღმდეგ მიდიან. Ხო, აი საქართველოც რო ასე იყო ბოლო დრომდე და ახლა რაღაც გამოფხიზლებასავით, რომ აი ჩვენ თურმე სუვერენიტეტი გვინდა და ახლა გამოფხიზლდით. Მე ამას როდის ვამბობ, ხო? 20 წელია ამას დავიღალე უკვე ლაპარაკი და თქვენს არანაკლებ ამაზე ლაპარაკობ. Მე ახლა კიდე რა მინდა ვთქვა, დაუბრუნდე გივის ამბებს, ეს კაცი რომელიც შერაცხეს მოღალატეთ რაღაცა ისე რომ თითქოს მან ღალატი იყო ერთ-ერთ ამ ბინძურ ტელევიზიაში რომ თითქოს მან 2008 წელს ღალატი ჩაიდინა. Არაფერი ღალატი არ ჩაიდინა. Მან უბრალოდ შეაგინა სააკაშვილს და უარი თქვა აი ამ აბსურდულ ოპერაციაში მონაწილეობაზე. Ყველას თქვენ თავიდან ძალიან კარგად თქვით ბატონო ნიკოლოს რომ ყველას თავის არჩევანი აქვს. Ახლა იყო იქ ხალხის სამხედროები ვინც წავიდა ცხინვალში საომრად, ისინიც მართლები არიან, მაგრამ ისინიც მართლები არიან ის სამხედროები, ვინც როგორც გივი ვანიშუმა უარი თქვა სააკაშვილის ამ დანაშაულებრივ ავანტიურაში მონაწილეობაზე და ამით უფრო დაიცვა, მე მიმაჩნია, უფრო დაიცვა საქართველოს ინტერესები, ვიდრე იმ ხალხმა, ვინც იქ ტყვია გაისროლა, იმიტომ რომ ის ცუდად შემოუბრუნდა საქართველოს. Თუმცა რა თქმა უნდა, ის ვიმეორებ, ის სამხედროებიც თავისებურად მართლები არიან, ვინაიდან ისინი ბრძანებას დაემორჩილნენ და ეს ბრძანება აღასრულეს. Ეს აუცილებლად გასათვალისწინებელი მომენტია.